უპირველეს ყოვლისა სულ ახალი დამთავრებული იყო ცხინვალის სამომარი მოქმედებები, სადაც ეროვნულ გვარდიას უდიდესი სიმძიმეების წინაშე მოუწია ყოფნა. დიდი იყო მსხვერპლი, ფაქტიკულად ბატალიონები ეროვნული გვარდიის იყო გადაღლილი. ამიტომ მიმაჩნა ავანტურად. ანუ ამის პასუხი და არგუმენტი იყო, რომ რაღაც პოლიტიკური კუთხით აუცილებელი იყო ეს ოპერაცია მომხდარიყო აუცილებლად 13-14 რიცხვში. რაღაც მიზეზი იყო, რომ რუსეთის დუმა შეულებაში ამ დროს გასული. ან ზოღარ ეს ქაოტურად მოხდა, ეს შესვლა, ესე რაღაც თითქოს ხელზე ამხედრებულები შევარდნენ, ეს ნაწილები არც ამოცანა არ იყო დასმული, რა თუ რაღაც სირთვეში ჩვენ ეს მოსახლეობები აფხაზეთის გადავიმტერეთ, განსაკუთრებით სომხები. არადიორობის, ძარცვის, გლეჯვის და ქაოსის გამო. დაუკაცრავად, მარტო ჩვენიდან გამომდინარე იყო ამის მიზეზი, რომ ისინი ჩვენ დაგვიპირისპირდნენ? არა, არ იყო, მაგრამ აი ტყვის როლა ზისხსა და რაღაც აი სრულ რაღაც გაბოროტებაში არ უნდა გადაზდელიყო, აი შესაძლებელი იყო ჩვენი მხრიდან, ქართველების მხრიდან. ამ ყველაფრის გათვალისწინებით, ომის, ნგრევის, ამ რაზეც თქვენ საუბრობთ, ახალგაზრდობის განადგურების და ეს განხრეჩის და დაპირისპირების ფონზე, ღირდა ეს ომი ამათ? ეგ ომის ფასი ყოველთვის ბევრად უფრო ძიმეა, ვიდრე ნებისმიერი მიზეზი. არ არასდროს არ ღირს ომი არც იმ საბაბად მიზეზად თუ მიზნად. სამწუხაროდ ამას ადამიანები ყოველთვის ომის მერეგებულობენ და ძალიან მალე ივიწყებენ მას. ძალიან მეწოდება დღევანდელი თაობა აფხაზური თუ ოსური, როდესაც უყურებ, აი რა პირობებში ცხოვრობენ. მაგრამ როგორც კი პოლიტიკური მიზნისათვის, აი იარაღი აჟღარუნდება ხოლმე თბილისში, რომ გაერთიანება მოხდეს, აი ეგრევე მე სავენთები ხოლმე და უცბად მხარდამჭერი ხდები და ჩემშია ციყვი. ანუ აი ადამიანში არის ალბათ ორი ბუნება, ერთის ხრივ ადამიანური და მეორეს ხრივ ადამიანზე წინ სამშობლო დგება ხოლმე.